რუსთავის პირდაპირ ეთერშია ბრიუსელი და ეთერშია კორეელი ნიუსის საინფორმაციო გამოსვლება. ახლა ამავეს მე ტომი გაბონიას და ბენი კაგურიას გაგაცნობთ. საქართველოში ეს არის ჩვენი საქართველოს ჯორჯია შაბათი არხი Facebook-ის წერილით, ასეთ იყო ჩვენი ეს შეიძლება მოშოდით ჩვენი ბათ. დემოკრატიის ეს ექსპერიმენტი არ იქნებოდა ტრიუმფალური საქართველოში, მაშინ საბუნდა ყოფილიყო წარმატებული ამ რეგიონში. მეფეული საიმისოდ რომ რეფორმები ყოფილიყო წარმატებული არსებობდა და ჩვენ გვინდოდა რომ ეს გამოსულებდა. ეთქობა მისაკოლებელია გაძვირებული. ამჯერად ასხედროზე გვასხამ. საიმაღარი შეხვედრა ის დეპუტატის ძმა მიაყენა თავდასხმაში კი თავად მკოიანიც მონაწილეობდა. თავდასხმელები ფიზიკურად გაუსწორდნენ ყველას, ვინც იმ დროს შტაბში იმყოფებოდა. სხვადასხვა დაზიანებით გაერთიანებული ოპოზიციის ოფისიდან 4 დაშავებული კლინიკებში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინციდენტზე გამოძიება დაიწყო, თუმცა მთელი დღის განმავლობაში თავდასხმის ადგილის დათვალიერების გარდა არც ერთი საგამოძიებო მოქმედება არ ჩატარებულა. ოპოზიციის ლიდერებმა კი ის მტკიცებულებები გაასაჯაროეს, რომლებითაც დასტურდება, რომ ანგარიშწორება სწორედ ქართული ოცნების მიერ იყო ორგანიზებული. ჩვენი ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილი მუშაობს ახალქალაქში და ის ახლა კურიერის ეთერს უერთდება. გიგლა, ოპოზიციამ მომხდარზე პასუხისგებლობა ხელისუფლებას დააკისრა და თავდასხმის სასწრაფო გამოძიება მოითხოვა. რა განცხადებები კეთდება ადგილზე, რას გეგმავენ ხელისუფლების ოპონენტები, როგორც ცნობილია, საჩივარი ცესკოშიც უნდა შესულიყო. დიდად ყველასთვის და მონაწილე ყველასთვის გოგოებს და დღეს და პირველს ყველასთვის ადამიანის საყოველთათვის ასეთის და სუსტან არიან და მონაწილე ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღამისთვის. თამაშის ყველასთვის გაიაშდეთ და ნებაზარეთ ახალსანს. პოლონეთის საზღვარზე 11 წლის უკრაინელ პატარა ბიჭს ჩანთით ხელში მხოლოდ პასპორტი და რამდენიმე ნაჭერებული ენა. დედამ ხელის გულზე ტელეფონის ნომერი დააწერა, რათა სამშვიდობოზე გასულს სახლში დაერეკა. უკრაინის საზღვრებს ათობით მარტოხელა ბავშვი ყოველდღიურად ტოვებს. დედები იძულებულნი არიან ასე გადაარჩინონ შვილების სიცოცხლე. წითელი ჯვრის დახმარებით უკრაინიდან გაყავთ ზრუნველობა მოკლებული ბავშვებიც. მხოლოდ დღეს საზღვარი ეს არის უკრაინაში ჩვენ ეს. ახლა კი ნომერი ჩაწერა, ეს არის უკრაინაში ჩვენის ეს არის ბოლო ლაიქ და სვარზე ჩვენის ეს არის შონდა და ყველასთვის ახლა კი უკრაინასის კურიერში ფორმულას ეთერში ჩვენი რუსთავიორში ნომერი ჩაწერა ჩვენ ბოლოს რადირის სვარზე სახლში დაერეკა. ნომერი ჩვენ ახლა ჩვენი ეს ჩვენი ეს ახლა კი გვატრებით აქ ახლა კი ეს ჩვენ ეს არის ახლა კი ჩვენ ის ორი ადამიანი რომელიც იყო ციხეში ცოტა ხნის წინ გირაოსანსოდ გამოვიდა ციხიდან, მაგრამ არ ვიცით, შეიძლება ისე შეხვედრა, შეიძლება ის იყოს ერთადერთი შეხვედრა, რომელიც თქვენ შორის შედგება და მე მინდა რომ ეს შეხვედრა ამ სტუდიაში შედგეს. ესენი არიან ანა არუშიძე და გიორგი გასვიანი. ადამიანები, რომლებიც ბრალდებულები არიან თქვენი ვიდეოს ნახვა, შენახვა გავრცელებაში. მე გისურვებ თქვენ თავისუფლებას. დიდი მადლობა ქალბატონ ეკა, გთხოვთ მიბრძანდეთ. ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი. მშვიდობისა, მოგესალმებათ გადაცემა იტომი და ბენი, გისურვებთ ყოველივე კაის
დელასა, ელასა, ლელასა, შევეცი, გელასა, დელასა, გაუკვე, გელასა, სუკანი. მიესალმე სუკანო. აი ბიჭო, აი რაღაცნახეი ბიჭო, აღარა მოგივიდა ყელში ეს წაცარობაი და დილაუთენია გამაღვიძე იმაგას ვღეროდი, კაი ბიჭო, რაღაცნახეი. მე რა გაგაღვიძეი, ჩემი ზომოწყლო, თვალები იქ და დაჭრეტილი რომ შემოვედი ოთახში და მასე გძინას ხოლმე, თვალები ღიასა დავიჯერო. შენა ის ძველი ქართული ანდაზაი არ გაგიგია, ძინარე ძახსა ნუ გააღვიძებ, რომელსაცა თვალები აქო ღიაიო. ვერა ექიმი, მე ვერ მომარჩე. მივხვდი რაშიც არის საქმე, მივხვდი. შეყვარებული ხარ, ბენო, შეყვარებული ბენიტო. ვინ არის ის უბედური ვინ არის? Amის დედაც, კაი, ისე მეგავრეცხავ ჭურჭელს.